am ștobisă, s-a cartulat dres 5 octombrie, urept curier, servasa adze. Cam așa băsuit, rept, bolu am bebit, pront, ishazi de angata, lui suplebuli, a rusat ismere, anexire buli, herson, isolkis, ideu tormet i desa hleba. Informația s-a ucrainii și era rebuli zale, bia de stură. S-a arto jamșiki, de ocupire buli, olkis, ormut stace, meti kalaki de sopeli. Rusul magiareb, ma kamikadze drone, biceut, ies, kiev, isolkis, kalak, bila, cerco, asfurcel de bani, informația, erti dașave buli și esahe. Ce s-a legat, ucinde samu kaloko infrastructura, s-a atgălze ambron de lușa, oben mehanzre mașulebi. Rusul magiareb, ma avie ierișebi, mi-i danes, Harkovis olkse, da zi nebulia samu kaloko infrastructura, da sam recuelo obiectebi. Taj bomba sumi solkis, sa sa zgrot teritorii okupantebma, sa sa zgrot zolis mi martulebit, odsta hudjer gais rolis. Rusul magiareb, ma sareket, otav da schmebi, mi-i danes, Mikolaju isedat, Dniepropetrovski solkebis mi martulebitac. Paralelul atnobil hteba, da sa uletis mhridan, ukrainiști sahali, da hmarebis česahe, tetri sahlis informații, Washington, Ukraina, da ma tebit exas odsta huti milioni dolari sa odenobi, sam hedro ahčorelobas gadascems. Și era rebaze, controlisa da sa ertașori sa usapt hobi, sa kithep și americii sa hamcipam divnis muadgile, dres sa cartuloși ciamodis. Boni Jenkinsis vizite și sa hep informația sa hamcipa departamentul iarțelebs. Cibili și copnisa Jenkinsis gahsnis da, ziritat da cu robebs gamut, cam zbio usapt hobi sa asociații centralului azise da, caucasis regionis conferenție, sunt divnis muadgile, a se vedea estreba urfriu și hodrebs, zaria sa hamcipa departamentul iarțelebs. Jenkinsis cibili și samit redarce. Sarcevno reforma, romelit Eurocavșiriș tormeti recomandațiile din ertertii adres parlamentii sesia zegadis, gandebuleb mamas hmap iroli musmeni tundamisen. Tumca opoziția siahlis mharda ceres arab ireps, helisuplebis oponente biambu bendrom isul lebe birasac canon proiectis, arsebuli variante itualisidne, sarcevno sistemaze, tlianubași dadebit gavlinas vermuachtens. Gide verti mizezi rizgamut sarcevno reforma opozițiștis miugrebelia, sakartulos parglebs garet mțhorebi mukalake biarian rom lepsați matim tkicebit dokumentii aritualizineben. Როდესაც საუბარია ელექტრონულად ხმის მიცემაზე, პირველ რიგში ასოცირებულად, ანუ მე ვფიქრობ იმ ადამიანებზე, რომლებიც ქვეყნიდან არიან გასულები, ამ ადამიანებს რომ არ მივცეთ ხმის მიცემის უფლება, მე ვფიქრობ ეს არის უსამართლობა. Ასე რომ, როდესაც ვსაუბრობთ ელექტრონული ხმის მიცემაზე, პირველ რიგში უნდა გვახსოვდეს ის ძალიან დიდი ჯგუფი ემიგრანტების, პატრიოტი ადამიანების, რომლებიც სამწუხაროდ ჩვენი ქვეყნიდან წასულები არიან. Ეს არის ფუნდამენტური რეფორმა საარჩევნო კოდექსის. Ertis chiar electoral marchează totul sau obrajul imandă moițiu asta. Teliana, telicoana, da, asave are ertul gausuit. Chiarom nișunelovania emigrat scondet ce s-a zlebat bach mis mitcemis. Să nu vă citru tălent pevri mocalake roar da vasa fotit. Chiar gasul e cuvântan. Da, ma ta act upleba rob iunen monetele să cutar cuvântașe politicuri arceans. Განსხვავებული პოზიცია აქვს მართველ გუნდს. Უმრავლესობაში ამბობენ, რომ საარჩევნო კანონმდებლობის რევიზია ეუთოოდირისა და ვენეციის კომისიის რეკომენდაციების შესაბამისად ჩატარდა და ის უმნიშვნელოვანესია საარჩევნო სისტემისთვის. ცვლილების მიხედვით, ქვეყანაში მომდევნო არჩევნები ელექტრონულად უნდა ჩატარდეს. ამრჩევლის სუმცირე 70% ხმას ახალი წესით მისცემს. ოპოზიციის დამოკიდებულებას კი უმრავლესობა მიიჩნევს მორიგდასტურად, რომ მათ რეალურად ცვლილებები არ სურთ. Electronul modelze gadadis saarchevno sistema 2024 წლიდან და ეს ერთხელ და სამუდამოდ ყველა სპეკულაციებს აღმოფრავს. Თუმცა ამის გარდა ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი ცვლილებები შედის, ეს ეხება როგორც ადმინისტრაციულ რესურსის უკანონო გამოყენების პრევენციულ აქტივობებს, ეს ეხება ხმის გადათვლის დამატებით კრიტერიუმებს. Საზოგადოება დარწმუნდა, რომ მათ სინამდვილეში არ უნდათ არც 70%-იანი, არც 80 და მით უმეტეს 90%-იანი დაფარვას. Sarcina ubnebis, vinaidan, arcepat, aranaiti, sivce, manipulații, sada speculație, bistuis, asa si sinim mieciune, martalia, es, arcevani, matuis, hovergeri, zeiho, uședego, magrami sinim mai stilobnerom, șerhi, atat zilicam, oitara, democratiului, procese bistuis. Ortoped chirurgii profesorii James Cobby s-a varat o dreșeț leps Mihail Saakashvili's munahulebasta și seba misi culebebis dagegmas. Clinica Aviva Meci s-a dat scopili prezidenti a matausepului bușin americeli neurologi Shahin Lahanin copepote. Americeli echimi ambops rom gargouli culeva Saakashvili's cu ceau tarda tunța detalebzeis ametabzeveli sau preps.
შესაძლებ ობამ ქონდა პრეზიდენტი სააკაშვილისთვის ფიზიკური და ნეროლოგიური კვლევა ჩამედარებინა. მე თათფირი უნდა გამომართო ჩემს კოლეგებთან, სხვა ექიმებთან და ექსპერტებთან, სანამ საბოლოო ანგარის გამოაქვეყნა. პატევი უნდა ვცე ექიმსა და პაციენტ შორის ურთიერთობების კონფიდენციალურობას. ამ მომენტისთვის მე არ შემიძლია მის ჯანმრთელობის მდგომარეობაზე საუბარი. მოდით დავაოდოთ ყველა კვლევის შედეგს. What we can tell you about his case is that we were happy. Ჩვენ გაგვიხარდა რომ ექიმის მონახულების საშუალება ჰქონდა და იმედი გვაქვს რომ ხვალ ექიმ გობის ყველა ნებართვა ექნება ჯანდაცვის სამინისტროსგან და შეძლებს კვლევა ჩაუტაროს პრეზიდენტ სააკაშვილს. ჩვენ გვეგმავთ დამატებითი კვლევების ჩატარებას, რომ შევძლოთ სათანადოდ შევადგინოთ ჩვენი სამედიცინო ანგარიშები. Savaraudot braldebis mkharis moçmebis gamokitqvit gagrzeldeba dges Tbilisis sakhalako sasamartloshi zmebi kakuliebis protsesi. Datsvis mkharekis xtomaze mtkitsebulebebis gamoklevas iqebs. Mtavare kitva daumzimdebat tu ara brali data da guga kakuliebs Niko Qvaratskhelias mkvelobis sakmeze klav pasugh gaucemel ercheba. Prokuratura ametabze mkhod imas adastureps rom dakavebulebi Qvaratskhelias sakmeze gamoikitqnen. Kakuliebs amjemad Araqishulis kuchaze Sergo Kurtiashulis mkvelobis mtsdeloba edebat bralat. Danashaus orive madga უარყოფს. Თქვენ დაიწყებთ უკვე მტკიცებულებათა გამოკვლევას, სავარაუდოდ ბრალდების მხარე დაიწყებს მოწმეს დაკითხვას. ჩვენ მიგვაჩნია, რომ იმ მტკიცებულებებით, რაც საქმეში არის წარმოდგენილი, იმავე მტკიცებულებებით, ბრალდების მტკიცებულებებით, ჩვენ შეგვიძლია მივახციოთ იმას, რომ მათ მიმართ დადგეს გამართლებელი გადაჭი. Კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის მინისტრი მძლეოსნობის ფედერაციის წარმომადგენლებს შეხვდა. თეატრულუკიანმა მათთან მომავალი წლის გეგმები განხილა. მინისტრმა სპორტულის სასახლის ინფრასტრუქტურას დაათვალიერა. წულუკიანის განცხადებით სამინისტრო მძლეოსნობის ფედერაციას სრულ მხარდაჭერას უცხადებს. აჯამებთ იმ საჭიროებებს, რომლებიც შევძელით, რომ დაგვეკმაყოფილებინან სხვადასხვა სპორტის სახეობებისთვის, რომლებიც დარჩა ჯერ კიდევ ჩვენი პრიორიტეტის სიაში და მომავალ წელს აუცილებლად უნდა დაგვეკმაყოფილდეს. ვიმსჯელეთ ასევე იმ ინფრასტრუქტურულ პრობლემებსა და საჭიროებებზე, რაც სხვა ფედერაციებთან ერთად მძლეოსნობის ფედერაციას აქვს. Იყო მნიშვნელოვანი იმით, რომ პირველ რიგში ადგილზე დეტალურად თქვენ ნახეთ, რომ გაეცნო ქალბატონი მინისტრი იმ პრობლემებს, იმ საკითხებს, რაც ნაწილი მოგვარებულია, ნაწილი მოსაგვარებელია და მინდა გითხრათ, რომ დაიგეგმა საკმაოდ მნიშვნელოვანი პროექტები სამომავლოდ. Ramdas mimziduelia sakartvelo investitsiebis mimartulebit am shesakhe prezentatsia Lisabonshi saertashoriso konferentsiaze saagento atsarmoes sakartveloshi khelmzvanelma gaaketa. Mikhail Khidurelma Deloitte-is konferentsiis monatsileebs sakartvelos biznes serviseebis sektoris miqtsebebi da shesadzloeblobebi gaatsno. Aghnishnuli konferentsia biznes serviseebis mimartulebit msoflioshi ert-erti qolaze mnishnolovani ghonistsieba. Deloitte-is კონფერენციის ფარგლებში ჰქონდა ჩვენ ქვეყნის პრეზენტაცია, სადაც დაესწრო 50 ესეთი კომპანია და ჩვენ, რა თქმა უნდა, ცალკე გავმართეთ ჩვენ სტენდთან B2B შეხვედრები, სადაც ძალიან დიდი ინტერესია, რადგან ამ კომპანიებმა უკვე იციან საქართველოში წარმატებული მსხვილი კორპორაციების ყოფნის შესახებ. გავაგრძელებთ ამ მიმართულებით მუშაობას, რადგან დღეს ვხედავთ, რომ საქართველოს გააჩნია ძალიან დიდი კონკურენტული უპირატესობა. Vardisperi octombris kampaniis farglebshi Tbilisi satelevizio Anza Vardisprat ganatda Tbilisi sakrebulos genderuli tanasorobis sabchos initsiativit Evropa Dona Sakartvelos sagratve erovnulis screening centris chartulobit daqebuli kampania Sheni sitsotskhle shens khelshia octombershi soplioshi dagegnul ghonisdzebebs uertdeba romelits Vardisperi simboloebis tankhlebit memdinareobs kampania saertashoriso khasiati aks da mashi qolzliurat soplios araerti kveqana monatsileobs გენდერული თანასწორობის საბჭო ევროპა დონა საქართველოსთან და ეროვნულ სკრინინგ ცენტრთან ერთად უკვე რამდენიმე თვე აწარმოებს კამპანიას შენი სიცოცხლე შენს ხელშია. ვარდისფერი ოქტომბერი სწორედ ამ კამპანიის ნაწილია, რომლის ძირითადი მესიჯი ყველა ქალთან არის ის, რომ დროულად მიმართოთ სკრინინგ ცენტრებს და ჩავიტაროთ დროული სკრინინგი.